Heyetin ziyareti bir gelenek haline geldi. Riona TV'nin konuğu olmaları bekleniyordu. Ancak bu sefer belediyenin sunduğu büyük bir programla karşılandılar. Bu nedenle Gürcistan Orhan Gazi Derneği Halkla İlişkiler Müdürü Manana Gabriel ise Riona TV'yi ziyaret etmek zorunda kaldı. Incognito adlı internet televizyonunun kurucusu ve yöneticisi Kutaisi Christian Festivali vesilesiyle büyük bir sevgiyle tebrik etti ve dostluk bir yol ve bir köprüdür projesine atılan adımlar bahsedildi. ძალიან გაიცნიან უფრო სითაობა, აი ასაკოვანი თაობები, ბაბუები, ბებიები, ვინც გახდნენ, რომ მომავალ თაობას ქართული უკვე აღარ ესმის. და ეს ისეთი განცდაა მათთვის, რომ რატომ ჩვენ ქართული სული, სისხლი გვაქვს და რატომ შეიძლება რომ არ გქონდეს ის, რომ ჩვენმა შვილებმა და მომავალმა თუნდაც ეზოში ითამაშონ ქართულად, წერონ, წაიკითხონ. აი. რაღაცა ულამაზესია, ქუთაისი სულ თბილია, სულ სიყვარულით სავსეა, მაგრამ ეს დღე არის გამორჩეული, არაჩვეულებრივი. და შარშან, როდესაც ვიყავით, აი ეს დელეგაცია პიჯაკებზე აი ამ გვირილებით დამაგრებული ძალიან ლამაზად გამოიყურებოდნენ და საოცარი შეხვედრა იყო. მოკლედ ტრადიციად გადაიქცა ბატონი ადემ თურანი, რომელიც 10 წლის განმავლობაში იყო ამ ასოციაციის პრეზიდენტი, მან დაიწყო პირველი ეს ნაბიჯები. წამოვიდა მერე ქუთაისს დაუკავშირდა. საქართველოს ისტორიას ძალიან დიდი ხანი აქვს ჩვენ, ისეთი რომ ჩვენი წინაპრები ჩამოსვლა 150 წელი წინ ჩამოსვლა, 150 წელი გახდა და მაინც ისეთი რომ კიდევ ჩვენ ჩემი დიდი ბაბუა მეტყოდა რომ შვილო ჩვენ თურქეთში ვართ, ან მაინც ქართველი ვართ და ქართული სისხლი ტყავთ ჩვენ ზარბაში და ეს ჩვენ ახლა შენ გესაუბრებით, გელაპარაკები, შენ შვილებს ასწავლე და ელაპარაკე. ჩვენ შვილებსაც ვასწავლე, ან ჩემ ოჯახშიც ვლაპარაკობთ ქართულ ენას, ქართულ კულტურას აყვარებს და ან ასოციაციის ვაკეთებ. ანსამბლი ოქრო. ეხლა მოგეხსენებათ, ალბათ თურქეთში ძალიან რთულია მანდილოსანი და გოგონები გაუშვან ცეკვაზე. ხომ იცით არა? აი სულ ფეხდაფეხ კარდაკარ დაიარა ბატონო ბადემმა, რომ ანსამბლი ოქრო ესეთი სახელწოდებით შექმნილიყო და მართლაც საოცარი ანსამბლი შეიქმნა. ძალიან კარგი მოცეკვავეები ყავთ, უამრავი, არა მარტო ქართველი ბავშვები და ქართული სულით დაბადებულები, იქ მცხოვრები თურქებიც კი არიან უკვე ამ ანსამბლში და იმდენად უხდება ქუთაის ეს ტრადიცია, მე არც მგონია ქუთაისზე მეტად თუ ვინმეს უხდება აი ეს და მე ვფიქრობ, რომ ქუთაისი ბედნიერია ამ ორი მაისობით და გილოცავთ კიდევ ერთხელ მთელ ქუთაისს და ძალიან მიყვარხართ ღვთისმშობლო.